არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. ეს არის ამაზონის ტაბლეტი, რატომ არის ესეთი იაფი, რა ღირს საერთოდ და უნდა მიასწროთ თუ არა Black Friday-ის ფასდაკლებას. ამჟამად ეს ტაბლეტი ამაზონზე $150 არის. Black Friday-ის ფასდაკლების ესე ვთქვათ წინა პრესეილია. თუ მიასწრებთ, ლინკს ქვევით დაგიტოვებთ, რა თქმა უნდა, აღწერილობაში. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს ტაბლეტზე. ეს ტაბლეტი დაახლოებით კვირაზე მეტი მაქვს, ჩემმა მეგობარმა იყიდა და ძალიან დიდი ხანი მომიწია ამ ტაბლეტით სიარული გამოყენება იმისათვის, რომ შემეგრძნო ის სრულად და მომეყოლა თქვენთვის ორიოდეს სიტყვით. რატომ არის ეს ტაბლეტი ძალიან იაფი? პირველ რიგში ვთქვათ ესე. ეს არის ამაზონის ტაბლეტი უშუალოდ. Fire Max 11. მისი ოპერატიული მეხსიერება 4 გიგაბაიტია. მთლიანად ტაბლეტს ჩართავ თუ არა, სულ ამაზონის ეკოსისტემაშია. ორი ვერსია აქვს ამ ტაბლეტს. ორივე ვერსია 11-ია, მაგრამ სხვაობა ის არის, რომ ერთი არის ეგრეთ წოდებული რეკლამიანი ვერსია. პირველი ვერსია $20-ით იაფია, ანუ ეს ვერსია, რომელიც ამ წუთას ამჟამად სეილზე და თუ მოასწარით იყიდით $159 და $20-ით 15-დან $30-მდე თამაშობს, გააჩნია ხანდახან იცვლება ფასები. $20-ით ცოტა ძვირიგირს, სადაც ედები, ანუ რეკლამები არ გექნება ტაბლეტში. ეხლა რას ნიშნავს ეს რეკლამები? ანუ ეკრანს ჩართავ თუ არა, იაფიან ვერსიაში, ანუ ჩემ შემთხვევაში აი ამ ტაბლეტზე, წინა ეკრანზევე გამოგდის ამაზონის რეკლამები. არ გეგონთ, რომ სხვადასხვა რაღაცა ფირმების და ბრენდების რეკლამები შეგაწუხებთ მუდმივად. არა, მთლიანად არის ამაზონის რეკლამა. ანუ ეს რეკლამაც არ არის ისეთი მოსაწყენი, მაინც და მაინც ტვინს არ შეგიჭამს, უბრალოდ გექნება Amazon Prime Video-ს რეკლამა, ახალი ფილმი თუ გამოვიდა, ახალი წიგნი თუ გამოვიდა, მსგავსი რაღაცეები, არა მხოლოდ ახალი. ჩვეულებრივად ეკრანზე გექნებათ ეს რეკლამა, მაგრამ არა შემაწუხებლად. შეგიძლიათ უბრალოდ X-ით დაკეტოთ და მორჩა. ეს არის აი $20 ესე ვთქვათ მსხვერპლი, რომელიც უნდა გაიღოთ. ან დაამატოთ $20 და რეკლამები არ გექნება. ეს ვერსია არის 464, ანუ 4 გიგაბაიტი ოპერატიული, 64 მუდმივი ჩაშენებული მეხსიერება. ვიზუალი ძალიან კარგი აქვს, სხვათა შორის მსუბუქია, არ არის ძალიან მძიმე. მონაცემებს აქვთ თლიანად ჩამოგიწერთ, ვისაც გაინტერესებთ სრულყოფილი მონაცემები, რომ არ ჩამოვთვალოთ ძალიან და დრო არ დავკარგოთ. ეს ტაბლეტი განსაზღვრულია ესე landscape რეჟიმზე მოსახმარებლად, ანუ აი ესე უნდა გეჭიროს და არა ესე. იმიტომ რომ ყველა ფუნქციონალური ღილაკი აქვს მარჯვენა მხარეს გვერდზე, მათ შორის კამერაც თუ დააკვირდებით. აქეთ გვაქვს ჩვეულებრივი volume rocker-ები, ანუ ხმის აწევა-დაწევა, შემდეგ გვაქვს Type-C დამტენი, რასაც ნახავთ ეკრანზე, ჩართვა-გამორთვის ღილაკი, რომელიც ყურადღება გამოხვიდეთ, თითის ანაბეჭდიც არის ავტომატურად, ანუ თითის ანაბეჭდზეა ჩართვა-გამორთვის ღილაკი. მას რაც შეეხება, ცუდი ხმა არა აქვს, მართლა კარგი ხმა აქვს, ამ ფასიანი ტაბლეტისთვის, ამ სისქის ტაბლეტისთვის და საერთოდ ესეთი, ესე ვთქვათ, ღირებულების და ესეთი კლასის ტაბლეტისთვის ხმა მართლა ძალიან კარგი აქვს. მოგეწონება ფილმებს უყურებ ჩვეულებრივად, წიგნებსაც წაიკითხავ. ეხლა თამაშების კითხვა გაგიჩნდებათ, რა თქმა უნდა, თამაშობს თუ არა თამაში. კი, PUBG-ს ითამაშებ მედიუმებით ან დაბალი ხარისხით. სხვადასხვა თამაშებს თამაშობ, რომელიც არ არის მაინც და მაინც გრაფიკულად დატვირთული და რომელიც ესე ვთქვათ, მსუბუქი თამაშებია. ანუ ძირითადად ამ ტაბლეტის დატვირთვა არის საოფისე მოხმარება. ამაში შედის საიტების სკროლა, Facebook-ი, მესენჯერები, 1000 სხვა რამ, რომელიც უბრალოდ ჩამოსასკროლია და ესე ვთქვათ, სამოყვარულოა და ჩვეულებრივ იუზერისთვის არის განკუთვნილი. ეს ტაბლეტი არ არის იმისთვის, ვისაც უნდა hardcore თამაშები, თუმცა ბევრი ტაბლეტიც არ არის hardcore მოთამაშეებისთვის განსაზღვრული და ანუ ეს არის ჩვეულებრივი relax ტაბლეტი, რომელთაც წამოწები, წიგნებს წაიკითხავ, ფილმებს უყურებ. შესანიშნავად, არანაირი პრობლემა არ გექნება და გინდა ესე გამოიყენებ, გინდა აი ეს. ანუ წიგნებზე, ფილმებზე და ტექსტებზეა გათვლილი ეს ტაბლეტი სრულიად.
სუბუქია წონაშიც, ხმაც კარგი აქვს, შვენიერი აქვს და აქ თუ დააკვირდებით, ლამაზი ამაზონის ლოგო აქვს, რომელიც სმაილივითაა, აი აქ. ნახეთ? ამაზონის სმაილი აქვს. და აი რეკლამებზე რო გესაუბრებოდით, ზუსტად ეს არის. ანუ გამბლოკვას დავაჭირე ეკრანის და პირველი რაც გამოხდა, ეს არის აი ეს ჩვეულებრივი რეკლამა, მაგრამ აუსმევ თუ არა, ხელს რეკლამა ქრება. ანუ არ არის აქ ისე, რომ უნდა დაელოდო რაღაც 15 წუთი, 20 წუთი და სადამ არ დამთავრდება ეს რეკლამა არ გაივლის, მანამდე ესეთი რაღაცები არ აქვს. უბრალოდ დაბლოკვის შემდეგ unlocks მისცემ და ჩვეულებრივად შედიხარ. ანუ რეკლამა როგორც ისეთი რეკლამა არ არის, როგორც თქვენ გონიათ თამაშებში და YouTube-ზე და ასე შემდეგ. საშუალება გვაქვს ასევე დავამატოთ SD კარტი. SD კარტის ჩასადები აქვს. ჩავარჭავთ, ჩვეულებრივად SIM კარტასავით ამოვაძრობ, SD კარტას დავამატებ და მეხსიერება მოგემატება. რაც შეეხება Play Stores, ანუ როგორც გითხარით, ეს Android ვერსია, ჩვეულებრივი, ოღონდ ზევიდან გარსი აქვს, ესე ვთქვათ, მთლიანად ამაზონის ეკოსისტემის. Play Store ამ ტაბლეტს არ მოყვება. ეს არის Amazon App Store, რომელსაც გახსნით თუ არა, მთლიანად ამაზონის აპლიკაციებია, აქ, ანუ ამაზონი წარმოგიდგენთ, ესე ვთქვათ, Play Stores, რომელიც ასევე თავისი აქვს, მაგრამ ვისაც ხელები სწორედ ეზდება, ჩვეულებრივად APK ფაილს ჩამოწერ, ანუ Android Play Store სტანდარტული რაც არის, თქვენი ფავორიტი თამაშები და აპლიკაციები ზუსტად იმ Play Store-ზე გექნებათ, რომელიც სტანდარტული Android-ის Play Store-ია. აქ კი ჩვეულებრივად თავიდან საწყისი, ესე ვთქვათ, default ვერსია არის Amazon-ის App Store, სადაც ყველა თამაში, ყველა პროგრამა არ არის და უბრალოდ როგორც გითხარით, APK ფაილს გადმოწერთ და აყენებთ Play Stores, ჩვეულებრივ სტანდარტულ Android Play Stores და გექნებათ აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც კი მოისურვებთ. ზოგადად თვლიანი ტაბლეტი Amazon-ის ეკოსისტემაზეა მოწყობილი და ყველაფერი ერგება Amazon-ს. ხო, ეს ჩვეულებრივი თამაში, რომელიც ყველამ ვიცით, ყველას გვახსოვს, ჩიტი, რომელიც დახდის ესე გზაზე. ეს რეკლამა არ არის Amazon-ის, ეს არის თამაშის უშუალოდ რეკლამა და იფიქრებთ, რომ Amazon-ის ტაბლეტის რეკლამაა აი ეს ყველაფერი. თამაში როგორც გვაქვს ჩვენ ყველას ეს სარეკლამო ესე ვთქვათ, აბრები ზუსტად იგივე რეკლამა იყო და არა ტაბლეტის. ტაბლეტზე როგორც გითხარით, ეკრანზე გამოდის აუსმევ და მორჩა. ჩვეულებრივად აი ესეთი ერთი თითის თამაშები, ვისაც მოგწონთ, კი ბატონო, ტუალეტში რო თამაშობთ ხოლმე, ზუსტად ისეთი თამაშებია. რაც შეეხება დატვირთულ და ესე ვთქვათ, გრაფიკულად მძიმე თამაშებს, უკვე გითხარით, რომ ამ ტაბლეტზე მძიმე თამაშებს მაღალი გრაფიკით და დიდი FPS-ებით ვერ ითამაშებთ. აუცილებლად გესაჭიროებათ, რომ ჩამოაკლოთ გრაფიკული მაჩვენებლები, მოთხოვნები და ითამაშებთ, ესე ვთქვათ, PUBG-ს, ვთქვათ, ჩვეულებრივ სტანდარტულ, ესე ვთქვათ, გაფართოებებზე. აი ეს არის ჩვენი PUBG, რომელიც იტვირთება და რომელსაც ითამაშებთ უპრობლემოდ თუ დააკლებთ გრაფიკულ მონაცემებს. 200 რაღაცა დოლარი ის Amazon-ზე და ამ წუთას ფასდაკლებაშია და 159 და 99 ღირს. ეს ფასი ამ წუთას ეს ტაბლეტი ნამდვილად ღირს. იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა მოთხოვნილებას რაც შეეხება საოფისე, ესე ვთქვათ, სამუშაოს, ყველაფერს გიგვარებთ. შეგიძლიათ ტექსტებზეც იმუშაოთ, შეგიძლიათ მეილები წეროთ, შეგიძლიათ ნებისმიერი საოფისე, ესე ვთქვათ, ამოცანა დააკმაყოფილოთ და შეგიძლიათ ასევე შეიძინოთ ამ ტაბლეტისთვის კლავიატურა, რომელიც რა თქმა უნდა ცალკე იყიდება და არ მოყვება. ამ კლავიატურას კიდე ცალკე ფასი აქვს და ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, გესაჭიროებათ თუ არა. საერთო ჯამში ეს ტაბლეტი მართლა მომეწონა თავისი ფასიდანვე გამომდინარე, იმიტომ რომ 150 დოლარი ამ ტაბლეტისთვის რეალურად არც არაფერია. ბოლო-ბოლო ეკრანი აქვს შვენიერი, არ იცვლის გვერდებში ფერებს, არ შავდება, არ მუქდება და არაფერი ისეთი არ ებართება, რაც ძალიან იაფიან ჩინურ ტაბლეტებს აქვს. ჩინურ ტაბლეტს ყოველ შემთხვევაში გირჩევნიათ. კამერებს რაც შეეხება, შესაბამისად არც ერთ ტაბლეტს არ აქვს წესიერი კამერა, არც ერთ ტაბლეტს არ უყურება კამერა და მათ შორის ამ ტაბლეტსაც ვერ გადაირევი ამ ტაბლეტის კამერას. ჩვეულებრივი სტანდარტული ტაბლეტის კამერა, რომელიც უცბად რო დაგჭირდეს, ფოტოს გადაიღებ. აი ესეთი ხარისხი აქვს. ხმა, როგორც გითხარით, თავისი ფასიდან გამომდინარე, აბსოლუტურად ჩვენიერი აქვს, სტერეო ხმა აქვს და ფილმების ყურების დროს რაიმე ესეთი ცუდი ჟღერადობა არ აქვს.
კარგი, ნორმალური დაბალანსებული ხმა აქვს, რომელიც არ გაგიტყდება ფილმებს რო უყურებ და არ ჭყიპინებს, არ წყიპინებს და ასე შემდეგ. დანარჩენი უკვე თქვენი გადასაწყვეტია, ლინკს რა თქმა უნდა დაგიტოვებთ ქვემოთ აღწერილობაში. აუცილებლად ველოდებით თქვენს უკავშირს, მოგეწონათ, არ მოგეწონათ, რა აზრის ხართ, გსურთ თუ არა შეიძინოთ და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად, peace.